Sahili tamamisata, dadzisata, da solisat mendisata, da s-cientuis gansakut rebuli triaris, cartulebistuis, ramutu cieni ganmanat lebis xenebada, da s-astauli amtelisa cartulusatuis. Bravali saugune gavida mașin de krats, drevandeli sazomit, da mașin delisat, pataragogona șemudis, sa cartulusida. Ხდება ცნაური რამ, რომელიც ჩვენთვის მუდამ მუდმივად სასწაულად არის აღმართული ყველა ქართველისთვის და საქართველოში მცხოვრები ყველა ქრისტიანისათვის მუდმივ სასწაულად არის აღმართული თუ როგორ მოხდა რომ ეს წარმართული სახელმწიფო როგორ გაქრისტიანდა ერთი პატარა გოგონას შემოსვლით და მას შემდეგ რა თქმა უნდა ესეთის რომ წყალობა ღვთისა, მადლი ღვთისა, საჩუქარი დაუმსახურებლად, რომელიც ჩვენ მივიღეთ, მაგრამ ამ საჩუქარს ძალიან დიდი გაფრთხილება ჭირდებოდა და საქართველოს ისტორია ფაქტობრივად არის ჩვენ წიახში ეკლესიის გადარჩენის ისტორია. ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, მე აღარ კეთყვით ილია ჭავჭავაძის საოცარი სიტყვები, როგორ აფასებს რამდენიმე სიტყვაში საქართველოს ისტორიას. Da, ფაქტობრივად ეს ასევე არის ვახტანგ გორგასლის ანდერძის შესრულება, რომ ჩვენ ვეძებდით ციკლის ქრისტესათვის. Და დავით აღმაშენებლის სიტყვის მიხედვით ჩვენ ვიყავით ქრისტეს მეომარნი. Მაგრამ ბრძოლა ქრისტესათვის, ქრისტეს მეომრობა, ერთგულება უფლისა, ეს ცალკე საიდუმლოება და ის რომ მთელი ერი ამას აკეთებდა, როგორც ასეთი მოცემულობა ეს არ აუქმებდა თითოული ადამიანის პასუხისგებლობას, როგორც წარსულში, ისე აწყოში. Და ჩვენ, რა თქმა უნდა, ვართ რა ქრისტესნი და მეომარნი ქრისტესი, ჩვენ შესაბამისად კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი პირადი პასუხისგებლობა რომ იყოს სწორად გააზრებული, ჩვენ უნდა ვიცოდეთ წმინდანი რომ რა მოგვიტანა, რა მოძღვრება მოიტანა, რა გვიქადაგა. Და ეს არის სახარება, ეს მოციქულთა სწორია. Წმინდანი რომ მოციქულმა გვიქადაგა სახარება, რომელიც მუდამ გვიპყრია ჩვენ წინ და ჩვენ უნდა ვცხოვრობდეთ სწორედ სახარების მიხედვით. Და აი დღესაც დღევანდელ საკითხავში, რომელიც სწორედ წმინდანინოს ხსენებას ეძღვნება, გახსოვთ ათი ქალწულის შესახებ იგავი და გახსოვთ იქ სულელი ქალწული, ეხლა მე იგავს არ განმარტავ, ბევრჯერ განგვიმარტავს და მისი განმარტებები შეგიძლიათ ყოველთვის მოიძიოთ. აქ არის ესეთი რამ ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ეს ქალწულნი რატო არის ხაზგასმა ქალწულზე? ეს იმიტომ, რომ ისინი ზნეობრივი ცხოვრებით ცხოვრობდნენ, მათ რელიგიური ცხოვრება ჰქონდათ, ისინი მჭვიანი ქალწულების გავსად ლამპარსაც ფლობენ, გარკვეული რაოდენობის ზეთიც აქვთ მოლოდინი ქრისტესი და ლოცვაც იციან და ბოლოს თხოვენ გახსოვთ, მოულენ ცოტა დაგვიანებით და როგორ ევედრებიან, უფალო განგვიღე ჩვენ, როცა ის კარები დახშულია უკვე. Da, გახსოვთ უფლის სიტყვები, რომელიც ძალიან ღრმა გააზრება საჭიროებს თითოეული ჩვენგანისთვის, როგორ ეუბნება, ამინ გეტყვით თქვენ, არ გიცნობ თქვენ. Და ეს ცნობელობა, რომელსაც ჩვენ ძალიან ხშირად ვახსენებთ ჩვენ საუბარში, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ვიცით ქრისტე და ჩვენ გვაქვს მასთან ერთობა. ჩვენ სახარებას რომ კითხულობთ და სახარების განმარტებებს შესაბამისად ძალიან სერიოზულად უნდა მოვეკიდოთ საკუთარ სულის გადარჩენას. აი მაგალითად უფალი როცა ამბობს რომ მე ვარ კარები და ეს კარები ისეთი ვიწროა რომ ბევრი ეძებს და ცოტა პოულობს და მერე ამავე დროს ქრისტე რო ამბობს რომ მე ვარ ნათელი ამა სოფლისა და რომელი შემომიდგეს მე არავიდოდეს ბნელსა და მე სიმონა ხალხთვისმოტყოს რო ვკითხულობ თუ ეს კარები ნათელია ზუსტად და ნათლით შევდივართ მიღმიერ სამყაროში ქრისტესთან და მე ჩვენ საკუთარ თავს შევხედავ და რამელ ნათელზეა საერთოდ საუბარი, როცა ჩვენი გული სრული სიბნელით არის აღსავს. ამაში გულისხმობა სულიერი სიბნელეც და ზნეობრივი სიბნელეც და რა ნათელზეა საერთოდ საუბარი. გესმით? აი და სანამ ეგ ის გულის კარების, ამ დაბნელებული გულის კარების განათლება, გახსნა მოხდება, რომ ცნობელობაზეა საუბარი. ვის შეუძლია თქვას, რომ ჩვენ ვიცნობთ ქრისტეს და ჩვენ ქრისტეს წინაშე გამცხადდით როგორც პიროვნებები, იმიტომ რომ პიროვნებაში რა რითი განსხვავდება პიროვნული ყოფიერება ინდივიდუალური ყოფიერებისგან?
პირველი განსხვავება ხო ის არის, რომ პიროვნულ ყოფიერებაში ეგოიზმი საერთოდ აღარ არის და ჩვენ წარმოგვიდგენია საკუთარი თავი ეგოიზმის გარეშე. Arada droho qual zalyan chota guak. Da amitomas ai upali dghevanda sakharebashi isa guakhsanebs ro igvizebdit, igvizebdit. Ukve rameto aritsit dghe, artsa zhami, romasashina zekatsisa movides. Dro kide chota guak. Chven su guak ai es tsudi arari ertis khvi imedi ro kho ai dghes mi arvargivar, magram ai kho unda vetsado, vetsado ai dghesats akimito movedi ro unda vetsado da მერე ხვალე რო გაგვითანდება, ხვალეც კიდე ვიქნებით იმედით, რომ აი მოგლით დღეს ვეც ეს უპირობოდ ესე უნდა გაკეთდეს. ყოველდილას თავიდან უნდა ვეცადოთ. თვინმე ფიქრობს, რომ ყოველდილას არ უნდა ეცადოს და ეცადოს მაშინ, მაგალითად, აი თუნდაც მაზიერებელი ადამიანი, თქვა კვირაში ერთხელ ეზიარება, სამწუხაროდ ზოგი უფრო იშვიათად ეზიარება ხოლმე. აი როცა ეზიარება მეორე დღეს ან მდილას და აი მაშინ იცის, რომ უნდა ეცადოს და მოემზადოს, აი ეს ზიარებისთვის მომზადება. ერთის ხვე ვაფშე ტყვეს ცუდი რა არის, უნდა მოემზადო, აბა მოემზადებელი ხო არ უნდა მოხვიდეს ზიარებაზე, გული ხომ მზად უნდა ქონდეს, იმიტომ რომ თუ გული მზად არ არის, ნუ ჩვენი გული თუ ბნელია, მკვდარია, უსიცოცხლოა, ქრისტეს არ მსურველია, ზიარებას როგორ მივიღებთ, ხო? ერთის ხვე ესია, მაგრამ და კვირა შეთხოვნ უნდა ვიყოთ ზად ქრისტესთან შესახვედრად და ჩვენ ხო აი იღვიძებდით, ამიტომ არ იცი დღე და არცა ჟამი. მე კვირისთვის საზიარებლად ვემზადები და შუა კვირაში რო გარდავიცვალო. ანუ გესმით, ანუ ეს სიტყვა მომზადებაც, ეს სიტყვა ალბათ იქიდან გამომდინარე არსებობს, რომ ჩვენი წმენა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, თორე მე დარწმუნებული ვარ, რომ პირველი საუკუნის ქრისტიანები, მოციქულები, მათი მოწაფეები რა, ისინი ემზადებოდნენ ზიარებისთვის, ისინი სულ მზად არიყვნენ. გესმით? აი ესეც თვითონ ფაქტი რა საინტერესოა, ხო, რას ნიშნავს ზიარება? სულ მზად უნდა იყოს. და ამ დროს წმინდა ნინო და მის დარად უკვე ფაქტობრივად მისი საქმის გამგზელებლები, წმინდა ნინო როგორც მოციქულთა სწორი და შემდეგ მის საქმის გამგზელებლები, პირველი სასულიერო პირები, პირველი მონაზვნები, რომლებიც საქართველოსში მისიონერობდნენ და უამრავი წმინდანი შვა საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ, ყველა ეს ადამიანები ფაქტობრივად ბაძავენ პავლე მოციქულებს, როგორც ასეთი და მათ შორის პავლე მოციქულს, რომელიც სიტყვების დღესაც აღმოვიკითხოთ, რომ მომბაძეთ, იმიტომ რომ პავლე ქრისტეს ბაძავს. შესაბამისად პავლეს მიბაძვით, ჩვენ ქრისტეს ბაძავთ და ქრისტეს უნდა ვბაძავდეთ, ქრისტეს უნდა ვსწავლობდეთ, ხო? და აი პავლე მოციქული, როგორც მოციქული ამ შემთხვევაში, საქართველოს ეკლესია როგორც მოციქულთა მემკვიდრე, სამოციქულო ეკლესია ხო ვართ, თორსა და სამოციქულო ეკლესია მარტო ნომინალურად ხო არ უნდა ვიყოთ, ჩვენ ხო საქმით უნდა ვიყოთ მოციქულთა მემკვიდრე. ანუ რასაც როგორც პავლე მოციქული ფიქრობს, რასაც პავლე მოციქული აკეთებს, ესე უნდა ფიქრობდეთ ჩვენ და ესე უნდა ვაკეთებდეთ. და აი პავლე ამბობს, რომ ჩვენ სულელ ქრისტესთვის ეს სიტყვათა წყობა საინტერესოა და ხოლო თქვენ ბრძენ ქრისტეს მიერ. ამ შემთხვევაში კორინთელებს ესაუბრება, კორინთელთა მიმართ პირველი ეპისტოლეა, ეს მამხილებელი ეპისტოლეა. მამხილებელი ეპისტოლეა და ეს უნდა განზოგადდეს, თქვათ, ამ ყველა საქრისტიანოზე და მათ შორის ჩვენ ერზე. და თითქოს აი ეს ეკლესია პავლე მოციქულის პირით ქვეუნება, რომ ჩვენ ერს, რომელსაც თავი გვგონია ქრისტიანები, ამაზე შეიძლება ვამბობთ ხოლმე, ხო, აი გულზე მჯიღის დარტყმას ადღეგძელო, აი ჩვენ ესე იგი ქრისტიანები ვართ, ჩვენ დედა ეკლესია და ასე შემდეგ ჩვენი სამშობლო, ეს პატრიოტიზმის ქრისტეს გარეშე დარჩენილი პატრიოტიზმი. სიტყვიერათა არა, პატრიოტიზმი ხა ქართული პატრიოტიზმი აბსოლუტურად წარმოუდგენელია მართლმადებლური კულტურისა და ეკლესიის გარეშე. ერთი ხრივ, მაგრამ მეორე ხრივ თუ ამ პატრიოტული, ვთქვათ, პატრიოტული პატრიოტების ჯგუფის თითოეული ადამიანი თუ ერთგული შვილი არ არის ეკლესიის, არა სადღეგრძელოთი, არა გულში მჯიღის დარტყმით, არამედ რეალურად როგორც ქრისტიანი ადამიანები, ანუ ისე რომ როგორც წესია, ანუ რომ ჩვენი გული რო უნდა იწმინდებოდეს ცოდვისაგან, ჩვენი გული რო ქრისტეს ხედველი უნდა იყოს, ჩვენი გული რო ქრისტეს ატარებდეს, ქრისტეს დარად, ქრისტეს მსგავსად რომ უნდა ცხოვრობდეთ, მახსარებელნი, მაზიარებელნი, ღვთისმადიდებელნი, ხო, ეს სხვადასხვა რაღაცა არის. და აი როცა თავდაჯერებულნი ვართ, თქვათ ამ შემთხვევაში კორინთელებივით, პავლე მოციქული თითქოს ერთგვარი საღვთო ირონია აქვს, რომ თქვენ ბრძენი ხართ და ხოლო ჩვენ სულელები ვართ, მაგრამ ეს სულელი ქრისტესთვის სულელია.
და ქრისტესთვის სულელი, ეს პავლე მოციქული ხშირად იყენებს ამ სიტყვას, ხო? ღმერთმა რო დახა, რო ვერ დაანახავს თავისთავად კაცობრიობას, სისულელე, სისულელის ქადაგებით ეცადა და ეჩვენებინა. ანუ მოვიდა ადამიანა და მოკვდა, ხო? ასევე რელიგიური ადამიანისათვის განკაცებული ღმერთის სარწმუნოება, რომ სისულელეთ აღიქმება და ასე შემდეგ. ხო, და აი ჩვენ სულელ ქრისტესათვის, თქვენ თვლით რომ ბრძენი ხართ, მაგრამ ჩვენ სულელ ქრისტესათვის და რატომ არის ეს დაპირისპირება ბრძენი კორინთელები და სულელი მოციქულები, მოციქული? რატომ? იმიტომ რომ ეკლესია რასაც ამბობს, ერი ამ შემთხვევაში გულისხმობ არა იმ შეურაცხად ადამიანებს, რომლებსაც ზულტ ყოველგვარი ქართული სამშობლო ეკლესია შევარდნებიან ტაძრებში, ანგრევენ, ერთისული აქვთ განადგურონ. ამათ კი არ გულისხმობ. მე გულისხმობ იმ მერს, რომელსაც თითქოს და უყვარს ეკლესია, უყვარს თქვათ იგივე პატრიარქი, უყვარს ასე შემდეგ. რამდენჯერ მითქვია მესეთი ადამიანებისათვის, ჯო პატრიარქი რო ამბობ გიყვარს, გიყვარს. დაფიქრებულ ხართ რო რას ამბობს პატრიარქი? რო ცხოვრებაში შეასრულოთ და განახორციელოთ. ანხორციელებთ იმას? რამდენჯერ მინახია მე ამგვარი ადამიანები, რომლებიც პატრიარქისა და ეკლესიის ერთგულებას და პატრიარქის სიყვარულს შემულობენ და ეკლესიასთან საერთოდ ახლოს არ არიან. საერთოდ. ეს განსაცვიფრებელი ის არის, რაღდა. როგორც კი მიანიშნებ ამაზე, იმწამს ესეთი ადამიანები, თვლიან რომ თვითონ არიან ბძენი და ვიღაცა სულელი ხარ, ებს ლაპარაკობ. აი იმდენად კარგად წარმოაჩენს პავლე მოციქული იმ რეალობას, რომელიც ხდება, რომ უბრალოდ ამაზე უკეთესად შეუძლებელია. მე აგზელებს ჩვენ უძლურ ასევე ქრისტესათვის, ხოლო თქვენ ძლიერ. მე ამბობს, რომ ჩვენ გინებული ვართ ისევ ქრისტესათვის, ხოლო თქვენ დიდებულები ხართ. აი ეს ერთგვარი კიდევ ვიმეორებს საღთო ირონია და პირისპირება, კიდევ ვიმეორებ, არა უღმერთოთა და არა ღვთის მოძულეთა ესე გამოკვეთილა და სამშობლოს მოძულეთა და ეკლესიის მოძულეთა და ეკლესიას შორის, არამედ სამშობლოს მოყვარესა და ეკლესიის ერთგულსა და ეკლესიას შორის. ანუ კორინთელთა, ანუ ქრისტიანებს მიმართავს პავლე მოციქული. წარმართებს კი არ მიმართავს, ქრისტიანებს მიმართავს. და ამიტომ დღევანდელი ეს სიტყვების არის მამხილებელი იმ ერის იმ მნიშვნელოვანი ნაწილისა, რომლებიც ქრისტეს ეკლესიის ერთგულებაზე საუბრობს, სამშობლოს ერთგულებაზე, პატრიოტიზმზე, მაგრამ ეკლესიასთან არსობრივი ორგანული მონანული გნებავთ. გლოვარე საკუთარი ცოდების გამო კავშირი არ აქვს. პრობლემსაც უნდა გქონდეთ გაცნობიერებული, რას ასწავლის ეკლესია, რომ ის თავის პირად ცხოვრებაში განახორციელონ და რეალიზება მოახდინოთ. შემდეგ აგზელებს პავლე მოციქული, რომ ვიდრე აქა ჟამამდე ჩვენ, ანუ ვიდრე აქა ჟამამდე, შეიძლება განმაზოგადოთ და ჩვენამდე მოვიტანოთ ეს პავლე მოციქულის პერიოდი კი არა, იდღება 2000 წელი გავიდა საქართველოს წესია. ქვის, წყურის, შიშველ ვართ, ვიქეჯნებით, განუსვენებელ ვართ, შრომებით, ანუ შრომობთ, ამე თუ ჩვენი ხელით ვიქ. ქრისტიანობაში შეიძლება ასე ვთქვათ, რომ ვიტანჯებით, შეიძლება ასე ითქვას. დიახაზ, ეს არის ქრისტიანის ყოფნა ამ სოფელში. ფუფალი ამბობ ჯერ კიდე გახსოვთ სახარებაში, როდემდე ვიყო თქვენთან, როდემდე თავს ვიდებდე თქვენსას. როდესაც ადამიანებს ქრისტესთან ურთიერთობაში მხოლოდ ანგარებიანი დამოკიდებულება აქვს, რა შეიძლება მეტი გამოწოვონ ენერგია, რა შეიძლება გახსოვთ როგორ არის, რომ ესე იგი დადიოდა უფალი, დაყვებოდა უამრავი ხალხი და უამრავი უძლური და რო შეხებოდნენ ან ზოგი საკაცით, ესე იგი ხის მძიმე საკაცებით აუნტყოფებს ატარებდა, რომ შეხებოდნენ. ახლა ხო წარმოგიდგენიათ, მძიმე სიჩქარეში ამ მოძრაობაში უფალი დადის, ხალხი უამრავი ეხვევა, რომ საკაცე რომ მიიტანო და შეახო და იქ ფეხზეც მიარტყავდნენ, ალბათ ატკენდნენ კიდევაც, გახდოთ ის სიცხნარე დედაკაცის რო შეეხება ჩუმად. ესეთი რამდენი იყო და ეს წერია სახარებაში, რომ ესე იგი ცდილობდნენ, რომ შეხებოდნენ. ანუ წოვდნენ ენერგიას, მოდი ესე ვთქვა, წოვდნენ ენერგიას. რატო? ერთადერთი რამ უნდათ? საკუთარი პირადი, მეტი არაფერი, როგორც გაძღება 5000 კაცი და მე უფალეუნება თქვენ, იმიტომ კი არ მეძებთ, რომ ღვთისაგან ნიშანი მოგეცათ, ანუ სასწაული იხილეთ, ამიტომ კი არ მეძებთ, სასწაული, ანუ ღვთისაგან ნიშანი, რაღაცა ღმერთმა მიგანიშნათ, გასწავლით ღმერთი ჩემს შესახებ. ეს კი არ გაინტერესებს. ქშიოდათ,
და ყოველგვარი შრომის გარეშე გაძეხით. ახლა თქვენ გინათ რომ მეფე გამხადოთ, ხო მეფე დადგინება უნდა, მეფე გამხადოთ რომ ფერო მეფე ვიქნები, მე რა თქოს უგაჭამოთ. Თქვენ კიდე ეს უშრომლოდ ჭამეთ და ჭამოთ და განძღეთ. არაფერი სხვა არ გაინტერესებს. Და ხშირად ეს ახალმა ჩვენი პატრიოტიზმიც, ჩვენი დამოკიდებულება ეკლესიისადმი და ინდივიდუალურ დონეზეც. ეგრეა და რო ეკლესიიდან რა შეიძლება მეტი მიიღო, აი ეს სულიერი სიმშვიდე, რაღაცა ბედნიერება, ეს იმედი, მაგრამ ვერ ხვდებით იმას, რომ ჩვენი საკეთებელი რა არის და ამ დროს ეკლესია იტანჯება, მოციქულები იტანჯებოდნენ და ეკლესია ხო ეკლესიაზე როცა საუბრობთ, ის ხო პერსონიფიცირებული ადამიანებისაგან. და ვიდრე აქა ჟამამდე ეს არის სწორედ ნაჩვენები აქ, რომ ეს ყოველთვის ესია 2000 წლის განმავლობაში ეკლესია როგორც ქრისტეს მოციქულები ისე მისიონერობენ და ზუსტად იმავე გზას გადიან. და შემდეგ პავლე მოციქული აგზელებს, მაგრამ აგინებელთა ჩვენთა ვაკურთხებთ, ვიდევნებით და თავს ვიდებთ, მგმობართა ჩვენთა ვულოცავთ. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ვიტანჯებით და ეს ტანჯვა თქვენგან გამომდინარეა, ჩვენ არ ვბოროტდებით. გაკურთხებთ, ესე იგი თქვენს პრობლემებს ჩვენ ვტვირთულობთ და გლოცავთ თუ როცა თქვენ გვაგინებთ. არ ვბოროტდებით. ესეც რა თქმა უნდა ერთ-ერთი თვისება არის ეკლესიისა და ნუ ხა ამის კლასიკური მაგალითი ჩვენი პატრიარქია, რომელიც მიუხედავად უამრავი სიბინძურის მის თავზე დაეღვა, რაც შეიძლება ასე ითქვას, ცილისწამება და ამ შემდეგ მიუხედავად ამისა ის ბოლომდე დარჩა ასეთად, რომ არ გაბოროტებულა თავის მტრებისათვის ბოლომდე ლოცულობს და ებრალება იფარავს, იცავს, რომ ესე იგი მათ სინანულის დრო ქონდეთ. და ეს რა თქმა უნდა ქრისტეს დარი მოქმედებაა ზუსტად, როგორც ქრისტე აკეთებს და ისე აკეთებს. და მრავალი ასეთი სასულიერო პირია, მადლობა ღმერთს ეკლესიაში, რომელიც მსგავსად იქცევა. მე აგზელებს პავლე მოციქული, რომ ჩვენ ვითარცა ნარჩევნი, ანუ ნაგავი სოფლისა, შევიქმენით ყოველთა ნასხურ, ანუ ყოველას მიერ გაქელილი მტვერი, რომელიც უნდა გაიხვეტოს. აი რაღაც ეს ამას ნიშნავს, ყოველთა ნასხურ. აქამომდე, მოაქამომდე, ესე იგი აქამდე ჩვენ ესეთები ვართ, ნაგავი და ყოველას მიერ ნაკელი მტვერი, ნაგავი, რომელიც უნდა გაიხვეტოს რა. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ მიუხედავად ყველაფრისა, რასაც ჩვენ საუბრობთ, ეს სოფელი გვძულობს და ამ სოფელს სურს, რომ ჩვენ გაგათავისუფლდეს. და როცა ორიენტირი არ არის, მაშინ ღებულობთ იმ სიმახინჯებს, რასაც ღებულობთ. და რა თქმა უნდა, ასეთ ლიბერალის ზულს განთავისუფლება იმისგან, ვინც თავაზობს ღირებულ ორიენტირს, განკაცებულ ღმერთს იესო ქრისტეს. და ეროვნულ ტრადიციას, რომელიც მეტნაკლებად კულტურაში ამ ქრისტიანულ ტრადიციას ინარჩუნებს. ამიტომაც არის ეს სიძულვილი ყოველგვარი ღირებულებისადმი, რაც სამყაროში მეტნაკლებად შემორჩენილია. იმ დონეზეც კი, რომ ის ორიენტირიც არ უნდათ, რომ კაცი და ქალი როა, ეგ ორიენტირიც არ უნდათ. ხო არა, სამშობლო არ უნდათ, ქრისტე არ უნდათ, ეკლესია არ უნდათ, ხო პატიოსნება არ უნდათ. კაცი რო კაცია და ქალი რო ქალია და ბავშვი რო გასაფრთხილებელია ამ კუთხით, ეგეც არ უნდათ. გესმით რა კატასტროფული სიტუაცია დადგა. შემდეგ აგზელებს პავლე მოციქული, რომ არასაკდემელად თქვენ და მივწერ ამას, არაშესარცხვენელად. არამედ ვითარცა შვილთა, ჩემთა სიყვარულით გასწავლე. ანუ მიუხედავად ყველაფრისა პავლე მოციქული კვლავ მამობრივი და უფრო მეტის დედობრივი მზრუნველობით არის გამსჭვალული ადამიანთა მიმართ და გეუბნება ამ ყველაფერს, იმიტომ კი არ წერთ, რომ შეგარცხვინოთ. არამედ როგორც შენ შვილებს ისე გასწავლე. სიყვარულით გეკცევით, პავლე მოციქული ამბობს და ეს კვლავ და კვლავ ეკლესია აი სიყვარულით ავლენს საკუთარ თავს, მიუხედავად აი ამ უამრავი ლაფისა და სიბინძურისა, რომელსაც აი ჩვენ ვხედავთ, მომსწრევართ როგორ ეკცევია. მაინც, იმიტომ რომ აქაც ამ შემთხვევაშიც ჩვენ მიმბაძველები ვართ პავლე მოციქულის. მიმბაძველები ჩვენ როცა ვამბობთ, არა იმიტომ რომ შეგარცხინოთ, არამედ იმიტომ რომ უბრალოდ ეს მხილება, ეს არის სწავლება, როგორც მამაშვილს ასწავლის და კიდევ უფრო მეტად დედაშვილს უასწავლის. და მე აგზელებს პავლე მოციქული, რომ რამე თუ დაღათო ბევრი მზარდულ გესხნეს ქრისტეს მიერ, რომ ბევრი გამზდელი შეიძლება ყავდეთ, მაგრამ მრავალი მამა არა, რამე თუ ქრისტე იესოს მიერ სახარებისა მისგან მექშევ თქვენ. აი აქ კიდევ ერთი საინტერესო ნიუანსია, რომ როცა ჩვენ საუბრობთ ეკლესია როგორც მამა, ეკლესია როგორც დედა
ხო, რომელიც სიყვარულით ექცევა ადამიანებს როგორც შვილს, ეს არნიშნავს რომ რაღაცა კიდე აბსტრაქცია და ზოგადია. Არამედ პერსონიფიცირებას აკეთებს. Მართალია ბევრი გასწავლით ო ქრისტეს შესახებ, მაგრამ მრავალი მამა კი არაო, ერთი მამა გყავთ. Ამ შემთხვევაში კორინთელებს ვიმართავთ, ეს მამა მე ვარო თქვენო, რადგან მე გშობეთ თქვენ სახარების მიერ. Ანუ ეს ნიშნავს რომ აი ამ ზოგად ქრისტეს მისტიკურ სხეულში თითოეულ სასულიერო პირს, თითოეულ მოძღვარს პირადი პასუხისგებლობა ეკისრება. ესე იგი სასულიერო პირს ეკისრება პირადი პასუხისგებლობა, რომ მამობრივი ზრუნველობა ქონდეს ერის მიმართ და ერის ადამიანს კიდე ეკისრება პირადი პასუხისგებლობა, რომ შულებრივი დამოკიდებულება ქონდეს კონკრეტული სასულიერო პირების მიმართ. აი ეს პერსონა, იმიტომ სიყვარული ზოგადი არ არსებობს, არსებობს პერსონიფიცირებული ეს. Და ბოლოს რაც წეგან გითხარით, კვლავ გვახსენებს პავლე მოციქული, რომ გლოცავ თქვენ, ანუ გებედრები თქვენ, მობაძავ ჩემ და იყვენით, იმიტომ რომ პავლე ქრისტეს მიმბაძველია. აი ეს საკითხავები დღეს კიდევ ერთხელ წარმოაჩენს ეკლესიისა და ერის ურთიერთ დამოკიდებულებას, თუ როგორი უნდა იყოს, რა პასუხისგებლობით ვიტვირთებით სასულიერო პირნის და ერის ადამიანებიც და ამ ყველაფრის გააზრება და ცხოვრებაში გატარება გვაქცევს ჭეშმარიტად იმ დიდებული ადამიანის მემკვიდრეებად, რომელსაც ჩვენი ერის განმანათლებელი მოციქულთა სწორი დედა ნინო ქვია. შეგვეწიოს თავისი ლოცვით ჩვენი უფლის წინაშე. ამინ. ჩვენ და სრულიად საქართველოს მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.